საქართველოში მუსიკის საერთაშორისო სასაფლაო აკადემიის დაარსება ჩემი იდეა იყო. უსამართლოდ მიმაჩნდა ის ფაქტი, რომ ისეთ უმდიდრეს მუსიკალურ კულტურისა და ტრადიციების მქონე ქვეყანაში, როგორც საქართველო, არ არსებობდა მსგავსი პროექტი. 2014 წელს მოსკოვის ჩაიკოვსკის სახელობის სახელმწიფო კონსერვატორიისა და ასპირანტურის დამთავრების შემდეგ გადავწყვიტე საქართველოში საცხოვრებლად გადმოსულიყავი და 2015 წელს დავაარსე საქართველოს ახალგაზრდა მუსიკოსთა საერთაშორისო ასოციაცია, რომლის მიზანიც იყო კლასიკური მუსიკის პოპულარიზაცია, ნიჭიერი ახალგაზრდების მოტივირება და ხელშეწყობა. მუსიკის საერთაშორისო საზაფხულო აკადემია მისა ასოციაციის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და ძირითადი პროექტი გახლავთ, რომელიც ჩვენი ორგანიზაციის ქალაქ თბილისსა და ბათუმის მერიის, აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს ნაწილობრივ დაფინანსებით, ქალაქ ბათუმის ხელოვნების ცენტრის და სხვა პარტნიორი ორგანიზაციების მიერ ხელშეწყობით ყოველ წელს ტარდება. მე ვთვლი, რომ ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო პროექტი და ჩვენი საზოგადოებისათვის, მსმენელისათვის, პროფესიონალური მუსიკოსებისათვის და ასევე მოსწავლე ახალგაზრდებისათვის არის ძალიან საინტერესო, ძალიან შემეცნებითი პროფესიული დონის ამაღლებისათვის ერთ-ერთი საუკეთესო შანსი, რომელიც არც ისე ხშირად გვეძლევა ამის საშუალება და ეს ამფუფუნება ცოტა, ასე ვთქვათ, მოკლებულებიც ავართ. ამ პროექტს აქვს ძალიან დიდი შემეცნებითი დატვირთვა. აქ ორმაგი სარგებლობა შეიძლება კონდეს არა მარტო მოსწავლეებს, არამედ პედაგოგებს, იმიტომ რომ მოსწავლეები ღებულობენ უშუალო პრაქტიკულ გამოცდილებას უკვე გამოცდილი მუსიკოსებისაგან, რომლებსაც აქვთ საშუალება იმუშაონ რამდენიმე დღე და შემდეგ უკვე ამ მუშაობის შედეგი აჩვენონ კონცერტის სახით. მე მაქვს ბევრ აკადემიაში მიღებული მონაწილეობა ამერიკაში, ევროპაში, მაგრამ საქართველოში პირველად მივიღე წინა წელს და საერთოდ ფიქრობ საქართველოში ეს პირველი ესეთი საზაფხულო აკადემია, სადაც ჩამოდიან ძალიან დიდი მუსიკოსები, მასტერკლასებია, ლექციებია. ნახთოვანებული ვარ იმით, რომ შემიძლია ვიმუშაო და გამოსვლებიც ამაქვს ლექციები და კონცერტები ქართული ბავშვების წინაშე. ძალიან მიყვარს ქართული პიონისტური და საერთოდ მუსიკალური სკოლა და საზოგადოება და ამისთვის ვესწრები, რაც შეეხება, ყველაფერი საუკეთესო გავაკეთე. ჩემთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან პირველ რიგში მე მომეცა საშუალება და მეკრა კონსერვატორიის დარბაზში სენსანსის მეორე საფორტეპიანო კონცერტი. ასევე, როდესაც ასეთი პროფესიონალები უკრავენ, შენც გიცნობენ და შეიძლება ასე ვთქვათ, უფრო გამოცდილება მიიღოთ. ამ ზაფხულს პირველად მივიღე მონაწილეობა მისას საზაფხულო აკადემიაში და ეს ჩემთვის ძალიან კარგი გამოცდილება იყო, რადგან გავიცანი ახალი ბავშვები, მუსიკოსები, პიანისტები, მევიოლინეები, კლარნეტისტები. ჩავატარე საინტერესო ექსპერიმენტი და მცირე დროში ვისწავლე დუეტები. დავდებით ექსკურსიებზე, გავიცანი ახალი მეგობრები, რომთან საინტერესო დრო გავატარე. სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოდიან და სრულიად უფასოდ უტარებენ მასტერკლასებს იმ ბავშვებს, რომელთაც გამოთქვეს სურვილი, რომელთაც მიიღეს მოსვენაში მონაწილეობა და შეირჩნენ ამ ბავშვებისთვის ატარებს მასტერკლასებს. ჩვენ დავარსეთ ახალგაზრდული სიმფონიური ორკესტრი, რომლის მისია არის წარადგინოს საქართველოს სხვადასხვა საზღვარგარეთ ქვეყნებში, როგორც ერთ-ერთი აი მნიშვნელოვანი კულტურული ელჩი ახალგაზრდების სხვადასხვა რეგიონებიდან საქართველოს მასშტაბით. ჩავატარდით მოსმენები ჩვენ სხვადასხვა რეგიონებში: ქუთაისში, ბათუმში, რუსთავში, რა თქმა უნდა თბილისში, და ავირჩიეთ საუკეთესო ბავშვები. თავარი მიზანი და მისია პროექტის არის ახალგაზრდა ნორჩი მუსიკოსების აღმოჩენა. ეს არ კეთდება ვინმე სხვისთვის, პირველ რიგში ეს კეთდება ქართველისთვის, ჩვენი ეროვნული ქართველი მუსიკოსებისთვის.